გნებავთ ოთხკასში უყუროთ როგორ გააგდებენ რეალს. უკაცრავად, ეს რომ სხვა არხზე გადამირთოთ შეიძლება? ეს ვარის ოთახი კი არაა თქვენ ჭკუაზე რომ გადაგირთონ და გადმოგირთონ. კონსულტანტი თორნიკე. კონსულტანტი თუ ხარ, გერჩია მერე ლაპორტასთვის 2023 წელს. მესის ტრანსფერი რომ არ დაებლოკა. ისე იქექებით წარსულში ეტყობა ძველ ტელევიზორს ეძებთ და აუთლეტში გადადით. ო, შენ აუთლეტი და მეორადი არ შეგეშლება, შესვლის პატრონს. თუ მეხმარები, მომეხმარე რა. და თქვენ ტელევიზორს რა დაემართა? ტრენტი? ანუ? გაფუჭდა? არა, ანსუ ფატი. ხარვეზი აღმოაჩნდა და სოფელში გავაგზავნეთ. კაი, მიდი ბარემ წავამაძახო. რა? 15 ლიგა. მოდი სეზონის დასრულებას დაველოდები და ბარემ 16-ვეს ერთად წამოგაძახებ. რა მიაქცია გაქვთ? კი, გვაქვს ახლავე თუ შეიძენთ ტელევიზორს და არ მიედმოედებით. კაი, რამე ძვირიანი ტელევიზორი მითხარი, ოღონდ მონაცემები არ მაინტერესებს. ეგრე რო შოპინგობთ, მაგიტომ ყავთ მასტანტუღონო. მე მგონი ამ ტელევიზორებს აქვთ დიდი გამოსხივება. არ გინდა ხანდახან გარეთ რომ გახვიდე? სუფთა ჰაერი ჩაყლაპო, ვიკიპედიაზე შეხვიდე, რეალი დასერჩო, ტიტულებს გადახედო და ცოტა აზრზე მოხვიდე. შენ ახლა შარფს ეძებ და მაგ ფირმის ტელევიზორები ჩვენ არ გვაქვს. ამ ტელევიზორის მონაცემები რა არის? ო, საუკეთესო არჩევანია. ეს არის LG OLED, რა თქმა უნდა, 4K და 77 ინჩიანი. იდეალური გამოსახულება, ოღონდ ეხა რამდენჯერაც რეალი წააგებს და შენ პულტს ესვრი, შეიძლება ეკრანმა ვერ გაუძლოს. საუკეთესო აუდიო სისტემა, ყველა ოთახში გაიგონებ ვინისიუსის ტირილს. HDR-ის ფარდაჭერა აქვს? HDR-ის კი, მსაჯების არა. მოდი რა ვქნათ, იცი? თქვენ აარჩიეთ, მანამდე მე ჟალუზების დახურვას და შუქების ჩაქრობას დავიწყებ. 10 საათია და ვიკეტებით უკვე. უტელევიზოროდ მტოვებ? კარგი, ისეაც ერთი ყურება ხართ ლიგაზე დარჩენილი და ტელეფონში უყურე რა.